მოგესალმებით. გამარჯობა. მოკლედ დღეს მინდა რომ განახოთ ჩემი ერთი დღე რა, როგორ გავატარებ ჩემი ერთ დღეს. იქიდან გამომდინარე რომ ეხა ვისვენებ. მინდა რომ რაღაცები დღეს გავაკეთო, რა სადღაც წავიდე, რაღაც ცოტა ცვლილება შევიტანო ჩემ ცხოვრებაში. და ყოველდღიურ რუტინას რაღაცა ცოტა ახალი რაღაც მივამატო რა. ხო და მოკლედ წავედით რა, ბევრი რო ვილაპარაკო, შეუდექით საქმეს. მოკლედ არ ვიცი განახეთ თუ არა ჩემი ველოსიპედი რა. აი ესეთია. ნახეთ. ძალიან მიყვარს. იმენა ძალიან მიყვარს რა. არ ვიცი, ეს ძალიან თუ შემიყვარდებოდა არ მეგონა რა. ჩემი პირველი ველოსიპედია აბსოლუტურად. ხო და აქედან გამომდინარე ძალიან შემიყვარდა თან არ ვიცი რატო ეს ვიყიდე და რა MTB ხო რა და მოკლედ ძალიან კაია. მოკლედ ახლა წავედით ზაქშუბებზე, ამით გავისეირნოთ და მე ვნახოთ, მე დღეს რაღაცა გეგმები მაქვს და ნელა-ნელა ყველაფერი იქნება და ყველგან წავალთ რა, მოვივლით ყველაფერს. ასე რომ შეუდექით საქმეს. მოკლედ მოვედი, ზაქშუბებზე ვარ, უკვე ზაგარს ვიღებ. და ეხლა განახებთ როგორ გამოიყურება ზაქშუები რა. მე აქ ვიღებ ჯერჯერობით, იმიტომ რომ პლაჟზე არ მინდა რა, ძალიან ბევრი ხალხი და არ მევასება. და ესე გამოიყურება ზაქშუები ეხლა რა. ეს არის მთავარი პლაჟი, სადაც ძალიან ბევრი ხალხი იკრიბება. ეხლა სეზონი ჯერ არ არის ისეთი. წყალიც საკმაოდ ცივია და მე მოვდივარ ხოლმე აი აქ რა. აქ ზოგადად ეს გადასვლა არ შეიძლება, ამაზე 100 ზლოტია რა. ესე ჩადიხარ. აქ ძალიან 1-2 ადამიანია ხოლმე რა. ნუ კაი ზაფხულში 1-5 ადამიანი, 6 ადამიანი რა. ხო და ესე გამოიყურება რა. всё, მე წავედი ხა ზაგარს მივიღებ. აქედან მივდივარ ცენტრში, უკრაინელებს უნდა შეუვარო, კაი ბორში აქვთ. იმასაც განახებთ და იქიდან მე მგონი კიდე ხო ეს ჩემს სახლთან არის ეს ტბა რა, ძალიან ახლოს. 5-6 წუთი მინდა ჩემი ველოსიპედით. და რა ქვია, კიდე 2 ტბა არის. სულ 3 ტბა აქვს კრაკოვს. ეს იმენა ცენტრშია რა. ხო და დღეს მივდივარ საღამოს თვითმფრინავების აეროპორტთან ახლოს, თვითმფრინავების ფრენა დავაფიქსირო რა, როგორ გადადიან შენ თავზე ძალიან ახლოს, მაგრად გაასწორებს. ხო და იქვე ტბაც არის რა. კრისპინოვის ტბას ეძახიან, იქაც უნდა შევიარო, თუ რა თქმა უნდა კაშა დამირეკავს და იქ იქნება რა. ხო და შევხედოთ რა. ესეთი გეგმები მაქვს დღეს და ვნახოთ აბა როგორ განვახორციელებთ ამ ყველაფერს. ასე რომ დროებით. და ეხა წავედით აგერ ქალაქის ცენტრში. ხო და ეხა ბორში უნდა ვჭამო უკრაინელების ზაბიგალოკაში. მე იმენა ზაბიგალოკას ვეძახი. იქიდან გამომდინარე რომ მიწისქვეშა გადასასვლელშია რა. ხო, კურიერად რომ მუშაობდი აქ კრაკოვში. მაშინ აღმოვაჩინე რა, საკმაოდ ბევრი შეკვეთები მქონდა. და აშკარად სუწუნიანები მქონდათ ხოლმე რა და მეთქი, რატომაც არა წავედით, აბა ერთ უნდა გავსინჯოთ და კაკრას ბორში გავსინჯე და ისე მომეწონა. თან ხორციანი ბორში გავსინჯე რა და ისე მომეწონა რომ იმის მერე სულ აქ დავდივარ, როგორც იმენა ბორშზე რა, ეხა წუნიანებს სახში არ ვაკეთებ რა, მაგარა და მეზარება იმენა მეზარება და აქედან გამომდინარე მოვდივარ და აქ ვჭამ. всё, easy peasy, lemon squeezy. ეხა განახებთ სად არის და როგორ არის. ჩავდივართ. ეს არის კოლეიდოსკოპი. Buongiorno. Buongiorno, po' francusco. No. Po' italiansко. Итальянско buongiorno. Buongiorno? Да? Конечно. Я не знаю. It's okay. Никто тебе ничего не говорит. А по-французски тогда как? А по-французски тогда как? Bonjour, mademoiselle. Buongiorno. Buongiorno. Ну, buongiorno это на утро вообще, но ничего. Вообще говорят чао просто, но сейчас борщ, как всегда, да, большой. Пускай сметана тоже будет, нет проблем.
пожалуйста. Спасибо. Давно я вообще не пробовал. Позавчера. Нет. Да ладно. Нет. Ну, дня 2 назад точно. Не. Перед праздником. Где-то 2 недели как минимум. Ой, это нет. Да. Ну, не буду спорить, ладно. Окей. Всё, წავედით რა. დავიწყეთ და მე გავაჭერით ტბაზე. Всё, давай. მოკლედ როგორც იქნა მოვედი კრისპინოვის ტბაზე. აგერ კაშა, ჩემი მეგობარი. Не, я mówiłem moja przyjacielka. Przyjaciółka. Przyjacielka. Tak. ხო, და ისე რომ მოიცეთ ტბას განახებთ ახლა. როგორ გამოიყურება ჩვენი ტბა? ჩემი ბაიკი რა თქმა უნდა აქა და ახლა აქედან წავალ იმაზე რა ქვია აეროპორტში რომ თვითმფრინავების გადაფრენას უყურო რა მაგას გაასწორებს ჩემი აზრით ძალიან დიდი ხანია მინდოდა და კაკრას ახლა ეგეც იქნება რა ასე რომ დროებით ამ წანს მოვედი რა ესე იგი რამდენი ვიარე პროსტა რამდენი ვიკატავე დღეს აი ვერ წარმოვიდგენთ და ეხლა უნდა დავალოდო თვითმფრინავის აფრენას ან დაფრენას და ნახე რამდენი ხალხია რა აქეთ აეროპორტია ეს აეროპორტის ტერიტორია და ეს ხალხი აქეთ შეხედე ესე მოდიან და ეხლა ისინი ცელოდებიან და აუ იმინე დავიღალე ეხლა აღმართია მოვიარე ბრავო დღეს იმენა ჩემო ველოსიპედმა მაგრამ მასიამურა და თან მაგარი დამტანჯა ხო და ეხლა დაველოდები რა და განახებთ ვაიმე განახებთ всё წავედი კიდე უნდა დაველოდო რა ეს ერთი არკმა რა კიდე მინდა მოკლედ გადავიფიქრე რა couchsurfing-ზე წასვლა და წამოვედით მე და ჩემი მეგობარი წამოვედით და ვჭამეთ ხინკალი აი აქ ქართული ისა ბუდკაა ხო და კარგად ჩაუფინეთ კაი ხინკალი ავიღეთ 20 ხორცის ავიღეთ 5 ყველის ავიღეთ კაშასაც ძალიან მოეწონა კაშა პოდობაშე так აჰა всё კმაყოფილია ხინკალზე პირველ დრო წავიყვანეს მეორე წამოვიყვანე და იმენა ძალიან მაგრად მოეწონა პირველივეზე იქიდან ვიახსოვდა ხო და მოკლედ ეგ არის რა აღარ წავედი რა couchsurfing-ზე იმიტომ რომ აზრი აღარ მქონდა ძალიან დაგვაგვიანდა თან იქ ბოლომდე დავრჩი რა ძალიან მაგარი იყო კიდე რამოდენიმე თვითმფრინავი იყო აი იყო ცოტა ფრთხილად ხო და მოკლედ კარგი იყო მოკლედ დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის იმედია საინტერესო იქნებოდა თქვენთვისაც და ნახოთ კიდე მომავალში სადმე თუ წავალ და რაღაცა გადავიღებ აუცილებლად რა ასე რომ ნახვამდის